ერთი წამალი ღირს, ერთი წამალი ათი აბიაშიო. 25 ლარი. ერთი წამალი 10 აბია. და იმ წამლებსაც ფიცავ შვილებს ოთხნაირსაც დღეს. ორ დღეში ერთხელავსო. Ro ekonomia gavaketo ro is tsapali meqo chota khani mains. Martoxela Elene Guliashvili axal tsels tselsats marto shekhvda. 84 tslisa mzime jamrtelobis problemebit. Ertaderti shemosavali pensia ki araperši khopnis. Tuki saqmos iqidis tsamlebistvis agarcheba. Amito mizulebuli archevani gaaketos, rats isedats rtul jamrtelobis mdgomareobas umzimebs. Khortsi da karaki 5 tvia ar miugia. Matsivarits didi khania da tsarielda. Ramdeni khania me karaki ar mijamnia. Ramdeni khania Erti 4-5 თვე მაინც იქნება. Რა იმ ხან იმ კარაქსაც არა ლარისა, ლარის კარაქი რა უნდა იყოს? ლარის კარაქი. ხორცი მე ხორცი. ჰა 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 4-5 თვე. არ დამინახნი. ხორცი. Socialurat dauțuelia, ghirseul sibereze oțnebobda, magram ahla ertaderti survili aqs, rom dilit gaghuzeba shezlos. Akhali tseli ki isetive chveulebrivi dghia mistvis rogorc sva danarcheni. Socialur shemtseobat akhal tsels saqmeli miigo, magram ambobs rom zalyan mtsire ulupebia da isits ugemuri. Rama khaba age ik miashukhet age. Ai ai 1 2 3 4 5 tsali kampoti. Tken titom momzade? Tu vin mem ca nu ghiță. Ara. Ori țari mandarini e cu ima să vergă e scundi. Băi te ai. Mascara dui gdebe. Huta și sfida și lari mai îți mocen pensiarul. Tu i-am trebuit de gavi de tiul ăsta. Elene Bebos mzgavsat, sakartveloshi uamravi mokhutsi da bavshia, vints akhaltsals saqvareli adamianebis gare shekhvdeba. Mzime ekonomikurma vitarebam khalkhi aizula sakartvelodan tsasuliqnen da mzime emigratsiis gzas dadgomodnen. Ofitsialuri statistikit 2022 tsels sakartvelodan emigratsiashi 125269 adamiani tsavida, da tsina tseltan shedarebit 25.3% ta gazrdili. Khalkhi midis, soflebi da khalakhebi ki itsleba. Zalian menatreba, ყველა menatreba, შვილი menatreba, შვილი menatreba, ძალი მემატება, მეზობლები menatreba, რომლებიც ემიგრაციაში არიან. Კაცი შვილი არ არის ისეთი აქ მეზობლობაშიც, რომ ვინმე შემოვიდეს ერთი ორი სიტყვა გითხრას, თქვილი სიტყვა. ყველა გასულია შვილო, ყველა ძალიან უჭირს. Nana Apshilava zeda ეწერში წლებია მარტო ხდება ახალ წელს. Ერთადერთი შვილი საქართველოდან დიდი ხნის წინ წავიდა და ახლა გერმანიაში წარმატებული ექიმია. Სამშობლოს დატოვების გადაწყვეტილება კი უპერსპექტივობისა და ეკონომიკური სიდუხჭირის გამო მიიღო. Ახალი წლის განწყობა 68 წლის მარტო ხელახალს არ აქვს, მაგრამ საყვარელი ოჯახის გამო ნაძვის ხეს დღეს მაინც მორთავს. Ნაძვის ხეს არ დამიტია, ხდებია ისე რა. Marto Hela, Kali, მეუღლე გარდაცვლილი მყავს და მარტო ერთადერთი რა წარმოიდგინეთ როგორ შეხვდები ახალ წელს როცა მარტო ხარ და ისინი იქ შეხვდნენ შობას გადასარევად გამომიგზავნეს სურათები იქიდან და მე აქედან უყურებდი და ვტიროდი ასეთი მდგომარეობაა შვილს უკეთესი მდგომარეობა თუ იქნება წამოვლენ აქეთ თუ არა და დარჩებიან იქ და რა ვქნათ არ ვიცი ამ გაუზაზლის პირობებში რამდენი ხანი უნდა ვიცხოვრო და ვიყოთ უკიდურესად უჭირს 8 შვილიან ოჯახს ბათუმში. ახალი წელი გვასალიების ოჯახში არ მოდის. ელემენტარული საკვებისთვის საჭირო თანხაც არ აქვთ. Სამი მცირეწლოვანი ბავშვი ჰყავთ, ნაკირავებ ბინაში ცხოვრობენ და ქირის პულს ვეღარ იხდიან. ამიტომაც არ იციან ახალ წელს სად იქნებიან. შესაძლოა ღია ცის ქვეშ მოუწიოთ დღესასწაულის შეხვედრა. Ქუჩაში ვრჩები, ხვალდაზე მართლა ბინიდან მომიწევს გადასვლა. სულ ბინიდან ბინაში გადავდივარ. Შევაგროვე ვიმდეს რომ ბინა გადავიხადო, თანხა მერე გამიჭირდება ხა ბავშვებს შეათ იმა ბინას მივაკელ, ხაზე იკაცს უკმაყოფილოა და ასე შემდეგ ყოველთვის. ახლა მარტო ბავშვების ფულს ხებულობ. ბავშვების ფულზე ვამატებ კიდე თანხას რომ ბინა გადავიხადო და ბავშვები ამადროულად მჩება მშივრები. Maia Bashidze წუხს რომ თუკი სასწაულებრივად გადაურჩნენ ახალი წლის ქუჩაში შეხვედრას, ბავშვებს დღესასწაულზე მხოლოდ სარიელი პურიღა ექნებათ. Ახლა მხოლოდ კეთილი ადამიანებისა და მეზობლების იმედად არიან დარჩენილი. Სარიელი მაცივარი, სარიელი ყველაფერი და მე მარტო იმას ვითხოვ და თავრობისგან თუნდაც ისეთ კეთილი ხალხისგან რომ პროდუქტით იქნება რაღაცა, სახაცოთ ბავშვები ელემენტარ შევხდეთ ახალ წელს ჩვეულებრივად.
და ერთადერთი იმას ვითხოვდა ის მინდა რომ ჩემი საკუთარი საცხოვრებელი მქონდეს ჩემ შულებთან ერთად მაგას ოცნებო რომ კვასალიების ოჯახის მსგავსად უკიდურეს გაჭირვებაში საქართველოში უამრავი ოჯახი ხვდება ახალ წელს. ზოგი ერთხია ცისქვეშ ემუქრება დღესასწაულის შეხვედრა. ზოგი ემიგრანტი დედისა და მამის მოლოდინშია. მარტოხელა მოხუცებისთვის კი დღესასწაული არ მოდის. ყველას ერთი რამ აერთიანებთ: გაჭირვება. მაგრამ დიდი იმედი რომ იქნებ 31 დეკემბრის ჯადოსნურ ღამეს გამოჩნდეს ვინმე, ვინც მათი ოჯახებისთვის ნამდვილი თოვლის პაპუა გახდება.